Ցենտրալური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით 17 საათის მონაცემებით ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა 495.291-მა მომრჩეველმა მიიღო, რაც ამ მომრჩეველთა 28.29%-ს შეადგენს. ცესკოს სპიკერის ეკა აზარაშვილის თქმით, თბილისში საარჩევნო უბანზე 253.821 ამომრჩეველი გამოცხადდა, რაც 27.6%-ს შეადგენს. 15 ივნისის არჩევნებზე ანალოგიურ დროს თბილისში ამომრჩეველთა აქტივობა 29.3% იყო. რაც შეეხება აქტივობას ოლქების მიხედვით, 17 საათის მონაცემებით ყველაზე მეტი ამომრჩეველი 50% ამ დროისთვის ხონის საარჩევნო უბნებზე მივიდა. ყველაზე დაბალი აქტივობა კი ბათუმშია, სადაც არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა 20%-მა მიიღო. 17 საათის მონაცემებით არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 495.291-მა ამომრჩეველმა, რაც მეორე ტურის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 28.29%-ია. თბილისში ამ დროისთვის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა მიიღო 253.821-მა ამომრჩეველმა, რაც თბილისში ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 27.6%-ია. შეგახსენებთ, რომ 15 ივნისის არჩევნებზე თბილისში 17 საათის მონაცემებით ამომრჩეველთა აქტივობა შეადგენდა 29.3%-ს. არჩევნების მეორე ტური საქართველოს 8 ქალაქსა და 13 თვითმმართველ თემში მიმდინარეობს. საარჩევნო ოლქებში ყველა საარჩევნო უბანი 8 საათზე გაიხსნა და 20 საათზე დაიხურება. დღესმერს თბილისში, რუსთავში, მცხეთაში, გორში, თელავში, ოზურგეთში, ბათუმსა და ფოთში აირჩევენ. გამგებლების არჩევნები კი ახმეტაში, ყვარელში, გორში, თიანეთში, მარტვილში, ქობულეთში, ბაღდადში, ხონში, ტყიბულში, ლანჩხუთში, თერჯოლაში, თელავსა და ხულოში გაიმართება. მეორე ტურში ქართულ ოცნებას 21 კანდიდატი ჰყავს, ნაციონალურ მოძრაობას კი 9 კანდიდატი. 4 დავით თარხან-მოურავი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, 4 ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, 2 ირაკლი ოქრუაშვილი ქართული პარტია. თითო კანდიდატი ჰყავს სალომე ზურაბიშვილი საქართველოს გზას და გიორგი გაჩეჩილაძე მწვანეთა პარტიას. ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა მეორე ტურისთვის 28 საარჩევნო ოლქში 1.715.514-ს შეადგენს. 12 ივლისის არჩევნებისთვის სულ 1.605.000 ბიულეტენი დაიბეჭდა.